დაგიბრუნდით ძვირფასო ტელემაყურებლებო და სწორედაც დავაანონსე სტუმრებთან ერთად შემოგიერთდებით.com დღეს ხუთშაბათია, თუ კი ჩვენი ერთგული ტელემაყურებლები ბრძანდებით და მეხსიერებას არ უჩივით, ალბათ გემახსოვრებოდათ, რომ გასულ სეზონში ხუთშაბათი დღე ნაწილობრივ მიძღვნილი იყო ტურიზმზე და მასთან დაკავშირებულ მთელ რიგ საკითხებზე, ასე რომ დღეს ხუთშაბათია და ალბათ მიხვდებით, რომ ლოგიკური გაგრძელებაც გვაქვს და არაჩვეულებრივი სტუმრები ყავს კლავს სტუდიაში ლაშა ბერეკაშვილი, ახალგაზრდა გიდების ასოციაციის თავმჯდომარე. ლაშა, მოგესალმები. მოხარული ვარ, რომ კლავ ჩვენი სტუმარი ხარ განწყობებზე და ასე შემდგომ დაგიკითხები, რამდენად ნოსტალგიური აღმოჩნდა ეს პერიოდი თქვენთვის, რაც კიდევ ერთ სტუმარს წარუდგენ ჩვენს ძვირფას ტელემაყურებლებს და ვინც შემდგომში გადაცემის ჩანაწერს იხილავს. ლაშა მურუსიძე, ადამიანი, რომელსაც უკვე ტურიზმთან აკავშირებს ხო და იქ უნდა აღვნიშნო, რომ ფეხბურთის მოყვარულები გასაგონად ხმამაღლა რომ მილანის კომაგი და გულშემატკივარი, ასე რომ ვიზიარებ ყველა. ერთგულება არის მთავარი, ისევე როგორც საფეხბურთო ცხოვრებაში, ზოგადად ჩვენს ყოველდღიურობაში, ხო? დიახ. რამე თუ ტურიზმს ვახსენებთ, G-Flight-ის ზიაფიფრენების დამფუძნებელი გახლავთ ლაშა. მოგესალმები და ჩემთან პირველად ხარ ეთერში, ხო? სამწუხაროა ის ფაქტი, რომ ვითარცა მილანის კომაგი არაერთხელ არ ყოფილხარ არასოდეს ჩვენს ეთერში, მაგრამ იმედია მომავალში შევხვდებით. ისტორიის როცა გეკნებათ ისტორიის კუთხე მაგ. აუცილებლად მოგიწევ, აქვე შეგვიძლია შევათანხმდეთ. მოგესალმებით, კეთილი იყოს. დღემშვიდობისა ლაშა. ჩემი ფეხი კეთილი იყოს თქვენს ეთერში, მივესალმები მაყურებელს და იმედია წარმატებული ეთერი გამოგვივა. და იმედია წარმატებებიც იქნება ჩვენი თამამდები. აქვე ორი ლაშა, შემიძლია სრული ჩავფიქრო, ხო? ამის სრულდება. თან ორივე ტურთან დაკავშირებით. ორივე ტურთან დაკავშირებით. მოკეთ სრულები ჩაფიქრებულ არს და ლაშა, მოდი მითხარი. აი ეს პერიოდი თუ გენოსტალგიურებოდა და რა დაგიგროვდა სათქმელი. საკმაოდ ვრცალი დრო თითქმის ერთ თვეზე მეტი გავიდა. მგონი. მოგესალმებით, მივესალმებ ჩვენს ტელემაყურებლებს. კი ბატონო. და მიხარია რომ ჩვენ დავბრუნდით ეთერში, თქვენი კომპანიის მეშვეობით წყალობით, ტელეკომპანიის ასე ვთქვათ ინიციატივით, ყოველი ხუთშაბათი იქნება მიძღვნილი ტურიზმთან დაკავშირებული თემების განხილვაზე. მოვიწვევთ და წარმოადგენთ ახალ სახეებს და გვექნება ასე ვთქვათ ახალი მარშრუტების პრეზენტაციაც, ისე როგორც წინა სეზონის განმავლობაში და ვფიქრობ, რომ ეს სეზონიც არ ექნება მაყურებლის უინტერესო. პლუს ამას გვაქვს რაღაც გარკვეული გეგმები, რომელსაც პერიოდულად გადაცემების განმავლობაში ჩვენ გავუკეთებთ პრეზენტირებას თქვენ მეშვეობით და გავაცნოთ იმ სიახლეებს, რომლებიც უკვე ნელ-ნელა ფეხს იკიდებს ქუთაისში და იმერეთში ზოგადად ტურიზმის განვითარების კუთხით. ლაშა, მოდი ვიდრე გეგმებზე ვისაუბრებთ და შემდგომ კვლავ გვეწვევი. ეს ერთი თვე შევაფასოთ ტურისტული სეზონი. დაკურების ქვეშ იმყოფება ხო, ალბათ თქვენი ინტერესის სფეროა. მოდი მითხარი, რა ხდებოდა ერთი თვის განმავლობაში და რა ინფორმაციას ფლობ, რამდენი ტურისტი ეწვია ქუთაისს, რა სიახლეები შევთავაზეთ და უკეთ თუ გვაქვს რაიმე პროგრესი. კი ბატონო, ანუ ქუთაისში ტურისტული ნაკადების ზრდა უკვე არის, სახეზე ფიქსირდება გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით, რაც გამოწვეული არის და ალბათ ლაშაც ისაუბრებს, ეს არის ჩვენი აეროპორტის დამსახურება პირდაპირ უპირველეს ყოვლისა, რომელმაც უკვე სექტემბრის თვიდან 7 ახალი მიმართულება დაამატა და კიდევ მომავალ წლიდან კიდევ უფრო მეტ მიმართულებებზეა საუბარი. კიდევ ახალ ავიაკომპანია შეღოთის ბაზარზე, ისიც ახალი წლიდან შემოგვიერთდება თავისი ახალი მიმართულებებით, რაც განაპირობებს იმას, რომ ქუთაისი კვლავ შეინარჩუნებს წამყვან პოზიციებს, ასე ვთქვათ, ტურისტული მძლავრი კერის გაჩენის კუთხით ელამ ტურისტულ გეოგრაფიაში და იმედს ვიტოვებ, რომ ეს ტურისტების გაზრდილი ნაკადი შესაბამისად აისახება ქუთაისში ინფრასტრუქტურის განვითარებაზე, რისი მოლოდინის და იმედის პირდაპირ კავშირი კი, ანუ პირდაპირ კავშირი არის, იმიტომ რომ გაზრდილ ნაკადებს სხვა მომსახურების სერვისი უნდა შეთავაზოს ქალაქმა, რასაც ჩვენ წინა გადაცემებშიც საუბრობდით, ალბათ კიდე მოგვიწევს საუბარი იქამდე, ვიდრე იმ შედეგს არ მივახცეთ, რა შედეგიც ჩვენ გვინდა რომ დავდოთ ქალაქმა, თუ ჩვენ უნდა ვიყოთ, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი მძლავრი კერა და ტურისტული დესტინაცია, როგორც მიმართულება. ქალაქს სჭირდება სხვანაირად გადაწყობა შესაბამისად, რაც ჯერჯერობით ამას ისე როგორც არის იმაქმედითი ნაბიჯები, რომ ქალაქი რაღაც სხვანაირი იყოს და სასურველი ყველასთვის. გვაქვს სურვილი, მაგრამ არ არის რეალური ნაბიჯები გადადგმული, რა თქმა უნდა, უფრო მეტს ვითხოვთ, უფრო მეტზე საუბრობთ ამ ჩვენი მოთხოვნიდან და სურვილებიდან გამომდინარე, ხშირად ასე ვთქვათ, ვაწყდებით გულისწყრომას წინააღმდეგობებსაც და სამალიც მგონი არ იქნება ტურიზმის ცენტრთან განსაკუთრებით, რომელიც უფრო უნაზრუნავდეს
ქუთაისში ტურისტული ასე ვთქვათ ინფრასტრუქტურის განვითარების გეგმის შემუშავებაზე, გარკვეულ ღონისძიებების გატარებაზე და ამ შემდეგ ზოგიერთი რიგითი მათი თანამშრომლები დაკავებული არიან სოციალურ ქსელში იმ ადამიანების ასე ვთქვათ ლანძღვით, ვინც მსგავს კრიტიკას და ასე ვთქვათ სურვილებს გამოხატავენ საჯაროდ და იმედი მაქვს რომ ტურიზმის სამწუხაროდ ტურიზმის ცენტრის ხელმძღვანელი უფრო ყურადღებას მიაქცევს ამ მიმართულებით მის თანამშრომლების ქცევას და იქნება უფრო ასე რომ ვთქვათ ორიენტირებული ქალაქში ტურიზმის განვითარებაზე და არა ქალაქში მოქმედი არასამთავრობო ტურისტული სექტორის წარმომადგენლების გარკვეული შეურაცხყოფითი გამონხტომების როგორც აქ ფაქტი სამწუხაროდ. ამ თემაზე საუბარი, მაგრამ აუცილებლად უნდა შევეხოთ, ასე რომ ვთქვათ, თემის ნაწილია. თემის ნაწილია, თან მთავარი ნაწილი, თან არ არის კონკრეტულად ერთ ადამიანზე საუბარი, ანუ შეურაცხყოფის კუთხით, ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ თუ მსგავსი ტენდენცია უპასუხოდ არჩება, ხვალ შეიძლება მეორე ლაშას ან ეკას ან გიორგის თამემართებაში, ვინც კი გამოიჩენს გარკვეული ინიციატივებს, რომ ისაუბროს გარკვეულ თემებზე, რომელიც ალბათ ზოგიერთს არ სიამოვნებს ამ ქალაქში, მათზე იქნება ეს აგრესია მიმართული და მე იმედი მაქვს, რომ ეს იქნება ჩვენი ასე რომ ვთქვათ ამ თემაზე ბორო გულისტკევილის გამოხატვა და ეს პრობლემა მოგვარდება ზოგადად ისე როგორც ქალაქში ბევრი პრობლემა რომელიც დაკავშირებულია ტურიზმის განვითარებასთან. დაუბრუნდებით პრობლემებს სამწუხაროდ ძალიან დიდი რაოდენობით გვაქვს, ასე რომ არ იყოფ ალბათ ერთი ეთერი და მოდი ლაშამ მოგესალმები კიდევ ერთხელ. ხარია რომ ხარ გადაცემის სტუმარი და იაფი ფრენები ხო ძალიან მაცდურ აჩხერს მით უმეტეს ჩვენი სოციალურ ფონზე. დიახ, ანუ გამომდინარე იქედან რომ საქართველოში ჯერ ვიზი არის წლების მანძილზე უკვე ქუთაისიდან პატრიოტებს, ასევე შემოვიდა უკვე მეორე დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანია, რომელიც ევროპის მასშტაბით უმსხვილესი დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანია, Ryanair-ზე მოგსაუბარ, რომელიც 6 ნოემბრიდან უკვე განახორციელებს ფრენებს როგორც ქუთაისიდან, ასევე თბილისიდან. და ეს იყო უმნიშვნელოვანესი ნაბიჯი თქონდა კარგი იქნებოდა აქამდეც რომ შემოსულიყო და როგორც ვიცი იყო ამის შესაძლებლობა, თუმცა რაც თავარია შემოდის და ეს უკვე იწვევს იმას, რომ ბილეთის ფასები კიდევ უფრო დაიწევა. ანუ თავიდან ვინც აკვირდებოდით ვიზი არის როცა შემოვიდა, იყო ძალიან დაბალი ფასები, აი ბილეთში 20 ევროს და 30 ევროზე მეც არ ვიხდით, ასე რომ ვთქვათ, იყო 10 ევროიანი ბილეთები და შემდეგ უკვე ისე გამოიწვია, მაგალითად პოლონეთის მიმართულებით, გერმანიის მიმართულებით, რომელიც არის მოთხოვნადი მიმართულებები ფაქტიურად არის უკვე 1000 ლარზე ასული ბილეთები, 800 ლარზე, ახლა 300 ლარად როცა იყიდი, შეიძლება უკვე იმაზე თქვა, რომ იაფიანი არის, კი, მესმის რომ იაფიანია სხვა კომპანიებთან შედარებით, მაგრამ ვიზი არის დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანია, უნდა გავითვალისწინოთ ის, რომ ერთადერთი რაშიდაც ვიზი არის არაკეთებს ეკონომიას, ეს არის უსაფრთხოება. უსაფრთხოება ყავს ყველაზე მაღალ წერტილში ასე რომ აყვანილი, დანარჩენზე რაც არის შესაძლებელი, იგივე იქნება თვითონ ხომალდზე ასე ვთქვათ სკამების ერთმანეთთან დაშორება, ნებისმიერ სერვისს თავაზობს, ანუ ასე ვთქვათ შეემცირებულად მაქსიმალურად დაბალი ხარჯები რო გაწევს თვითონ. შესაბამისად, ახლა თუ ერთ და იგივე ფასი ექნება დაუშვათ თურქისთან ვიზიარს ან თუნდაც ექნება, აი მაგალითად ვიზიარი რო გერდეს 300 ლარი და თურქიში რო გერდეს 400 ან 500 ლარი, რა თქმა უნდა თურქიშიც ჯობია, ხო, რა თქმა უნდა თურქიშიც ჯობია ამ შემთხვევაში, რომ მიიღოთ მომსახურება, იმიტომ რომ გაცლებით უფრო მაღალი ხარისხია, გამომდინარე იქიდან რომ დაბალბიუჯეტიანი არ არის და სხვა სერვისებსაც შეიცავს და უფრო კომფორტული არის, ამაში ორი აზრი არ არსებობს. ვიზი ერთ-ერთი ხიბლი იყო მისი ფასი. ჩემთვის ვიზი არის კომფორტი, იყო მისი ფასი. გამომდინარე იქიდან რომ არ ყავდა არანაირი კონკურენტი, თავისთავად ახლა ბიზნეს ყველა უყურებს მოგების თვალსაზრისით, ხო? რაც უფრო მეტ შესაძლებლობა არის მოგების მიღების, როცა ყველა ადგილი ასე ვთქვათ გააქვს სავსე, რატომაც არა, რატომაც არ უნდა გააზარდო ფასი. თუმცა შემოვიდა უკვე Ryanair-ი და ამან გამოიწვია ის, რომ ვიზი არის როცა დაანონსებული ქონდა ივლისში უნდა შემოსულიყო ფრენა, გადმოწიეს მაგალითად ნიცას მიმართულება, მოიხსენებათ ნიცადან, რა ვიცი, ალბათ ბევრისთვის საოცნებო მონაკო სულ რაღაც 20 კილომეტრშია და შესაბამისად ნიცას მიმართულება თან დაიდო ძალიან იაფად, მე პირადად ახალი წლის პერიოდში 20 ევროთ ვიყიდე ბილეთი. ეს ბევრისთვის წარმოუდგენლად ჭრეს ხოლმე, როცა იაფად. ხო, შეიძლება ბევრს წარმოუდგენელი იყოს, მაგრამ აი მაგალითად თუ ვინმე ადევნებს და ვიცი რომ ბევრი ადევნებს თვალს Facebook-ის ჯგუფი არის ესეთი
ჩიფტრეველი, აი ამ ჯგუფში ხშირად იდება იგივე ჩვენს კომპანიის page-ზედაც ხშირად ვდებთ მიმართულებებს ის, რომელიც არის დაუშვათ 10 ევროთ ფრენა. მაგალითად, ახლა ბოლოს იყო ბოლონიაში 10 ევროთ წასვლა, 10 ევროთ წამოსვლა. იგივენაირად იყო მარსელში და ქუთაისში. არა, ხო, რა თქმა უნდა, ეს რეალურია და რა თქმა უნდა, ამ ფასში ბილეთებს ვყიდულობ და რა თქმა უნდა, ამ ფასში მოგზაურობ. და გამომდინარე იქიდან, რომ რაინერი შემოვიდა, ანუ კონკურენცია, სერიოზულ კონკურენციას გავუწევ და იმედია, რომ მალე შემოიტანს კიდე ახალ რეისებს. ქუთაისში როცა უკვე დასრულდება, ასე ვთქვათ, აეროპორტის მშენებლობა და როცა სრულფასოვნად შეიძლება მიიღოს უფრო მეტი რეისი, ეს კიდევ უფრო გამოიწვევს იმას, რომ იგივე ფასებიც გაიაფთეს, იქიდან გამომდინარე, რომ რაინერიც დამატებით ახალ რეისებს შემოიტანს და აი ყველგან სადაც ევროპის მასშტაბით აქვს ამ ორ ავიაკომპანიას კონკურენცია, ბილეთები შეიძლება იყიდოს 7 ევროთ, 10 ევროთ. აი მიყიდია კიდევაც მაგალითად ბუდაპეშტიდან მილანში ან ბარსელონადან, რა ვიცი, მადრიდში გადასახდელი ბილეთები. ხო, ანუ არის ესეთი შესაძლებლობა, ოღონდ იმისთვის რომ ავიაბილეთი იყიდო, ახლა გადავდივართ თავად. იმისთვის რომ ავიაბილეთი იყიდო, არ გამოგვადგება ზუსტი რიცხვები. აი მაგალითად მინდა 22 დეკემბერს რომ წავიდე ამადან მართლობას. აი ეგრე კონკრეტულად გერმანიაში, ხო, ლაშა, რა უნდა გავაკეთო? აი ეგრე კონკრეტულად როცა კონკრეტულ რიცხვში გინდა კონკრეტულ საათზე წასვლა, რთული არის მოიწვიო იაფი ბილეთები. თუმცა თუ დავგეგმავთ წინასწარ, მაგალითად დამიგეგმია 1 წლით ადრე მოგზაურობა, ანუ თავისთავად ეწება ბილეთის ყიდვით. შეიძლება ცალი მიმართულებაც ვიყიდო და მეორე მიმართულების გაიაფებას დაველოდო, ან უკეთეს ვარიანტს დაველოდო, საიდან შეიძლება უკან წამოვიდე, ხო არ არის აუცილებელი ერთი და იგივე ქალაქიდან წამოვიდე უკან. არის ხშირად იცვლება, როგორც იზრდება ფასი, ასევე მცირდება. ეს სხვადასხვა ფაქტორებზეა დამოკიდებული და რაღაც ერთიანი მოდული იმისა თუ როგორ იცვლება ან ვიზიარზე ან რაინერზე ფასი, ეგეთ მოდული არ არსებობს. თავისთავად არის რაღაც პრინციპები, მაგალითად ის, რომ როცა ბილეთები კარგად იყიდება, ფასი იზრდება, გარკვეული რაოდენობის მერე იზრდება და იზრდება ბილეთები, მაგრამ ფრენის მოახურებასთან ერთად თუ ჩათვლის ავიაკომპანია რომ არ არის ისეთი გაყიდვები, როგორიც მისთვის არის მისაღები, ფასები მცირდება. ასევე არის აქციები, ფასდაკლების დღეები. აი მაგალითად ახლა სულ ველოდები Black Friday-ს, როცა აუცილებლად იქნება ფასდაკლება და აუცილებლად ორივე ავიაკომპანიას ექნება. სად გაგიზრა ხას ლაშად ჯერჯერობით არ ამათ მოფიქრებული, სად შეიძლება ვიყიდო. სადაც იაფი ექნება გორიც იქაგიზრა. მე ძირითადად გეგმავ აი ეგრე რა, რომ მთავარია იყოს იაფი და ჩემთვის მიმზიდველი მიმართულება ხა. 1 და 2 არჩევანი არ გვაქვს საბედნიეროდ უკვე გვაქვს საკმაოდ მრავალფეროვანი არჩევანი და მესამე არის უკვე ის რომ სადაც არა ვარ ნამყოფი რა თქმა უნდა ახლის ასე ვთქვათ ახალი კულტურის გაცნობა და ახლისათვისება უფრო მეტ სიამოვნებას მანიჭებს. თუ წინასწარ დავგეგმავთ ასე ვთქვათ ჩვენს მოგზაურობას და დავიწყებთ აუცილებლად ფრენის ბილეთების შესაძლებლობით თუნდაც ერთი გზით ყოველთვის უფრო ბიუჯეტურად გამოვოთ რა. მადლობთ ლაშა, მოდი ვისაუბროთ, ხო? კონკურენცია გაჩნდება, დაგვემატება რეისები, მაგრამ თორე საუბრობთ ქუთაისზე, ხო? რა შეიცვალა და რას ვთავაზობთ იმ ვიზიტორებს, ვინც გასულ წელს იყვნენ ქუთაისში, იყვნენ მიმდინარე სეზონზე და გვეწევიან კიდე რამოდენიმე თვის შემდგომ. აი ამ კუთხით ბიჭებო, ლაშა. კი ბატონო, ესე იგი ცვლილება არის კერძო სექტორში. ეს არის ახალი კომპანიები, თქვა ტურისტული სააგენტოები, რომლებიც ახალი კონცეფციით მივიდნენ ქუთაისში ტურიზმის განვითარებას და რას გულისხმობ, უკვე გამოჩნდა კომპანიები, რომლებიც თქვა დაგეგმილად ყოველდღიურ რეჟიმში რამოდენიმე მიმართულებით ახორციელებენ დაგეგმილ გასვლებს, ანუ სადაც შესაძლებელი არის ერთი ადამიანი შეუერთდეს, ანუ 2 ან 3, ანუ ქუთაისში ჩამოსული ტურისტს აქვს შესაძლებლობა შეიძინოს გარკვეული ტურისტული პაკეტი და მოინახულოს, ასე ვთქვათ, დაგეგმილად ესათვის ობიექტები. ანუ არ არის საჭირო, ვთქვათ, მხოლოდ ერთ ადამიანზე მორგებული პაკეტი იყიდოს, ანუ შეუძლიათ ჯგუფს შეუერთდეს და ესეთი სერვისი მიიღოს, რაც გასულ წლებში არ იყო და წლევანდელ წელს ეს სერვისი სასიამოვნოა, რა თქმა უნდა, რაც უფრო ტურისტისთვის ქუთაისი უკვე გაჩნდა ადგილი, რომელიც უფრო კარგ სერვისს თავაზობს და მისაღებია მისთვის და ფიქრობ, რომ ეს მომავალ წლებში უფრო კარგ შედეგს გამოიღებს, იმიტომ რომ ეს ტურისტები, ვინც მსგავსი სერვისით უკვე ისარგებლეს, გაუწევენ რეკომენდაციას აუცილებლად თავიანთ მეგობრებს ისინი ჩამოვლიან და სწორედ ესეთი სერვისით ისარგებლებენ და ქუთაისის მომავალს მე ვხედავ ზუსტად ესეთი დაგეგმილი
ტურიზმის განვითარებაში, არა მხოლოდ თქვათ ღვინეების და ტრადიციული ამ კანიონების მიმართულებით, არამედ იმ ახალი მიმართულებებზე, რომელზეც ჩვენ გასულ გადაცემებში გვქონდა საუბარი, ეს არის განსაკუთრებით ტყიბულის მიმართულება, რომლის ასე ვთქვათ პოპულარიზაციაში თქვენ მეშვეობით, თქვენი დახმარებით ვაკეთებთ და იმედი მაქვს, რომ ესეთი ასე ვთქვათ აგეგმილ ტურებში ეს მარშრუტი მოხდება, ასევე თერჯოლის მიმართულება, ვანის მიმართულება, ეხლა უკვე იხსნება 8 წლიანი ლოდინის შემდეგ ვანის მუზეუმი, რომელიც საერთოდ შეცვლის ტურისტულ გეოგრაფიას საქართველოში, ქუთაისისთვის, ვანისთვის, იმიტომ რომ მსგავსი ასე ვთქვათ ადგილი ანტიკური პერიოდის ნამოსახლარი, 1000 ასე ვთქვათ არტეფაქტი არის შემორჩენილი, რომელიც განსხვავებულია არა ადამიანურ ასე ვთქვათ შესაძლოს აღემატება იქ არსებული სივრცეები, რომელიც ასე ვთქვათ კეთილმოწყობა აქამდე უნდა მოხდარიყო. მაგრამ როგორც ლაშა ახსენა, დავანებოთ წარსულს თავი, ეხლა დაუბრუნდით აწყოში და მომავალის ხედვით, ვფიქრობთ, რომ უკვე ვანის ამ ტურისტული ატრაქციის გაჩენა ქუთაისს კიდე დამატებით მიზიდულობას გაუჩენს. ისე როგორც თავის დროზე პრომეთემ, უფრო თავის დროზე სათაფლიამ და კანიონებმა ქუთაისს გაუჩინეს მიზიდულობა, ისევე იქნება ვანის სამომავლოდ. ასევე ტყიბული, რომელსაც ახლა ვისაუბრე და ბაღდათი თავისი მევენახეობით, თავისი უკვე უამრავი ღვინის მარნის აქტიური მუშაობით, ახლავთ 22 მარანი ოფიციალურად მუშაობს და ღებულობს ტურისტებს, ეს არის ძალიან დიდი რიცხვი და ტურისტებისთვის უკვე ქუთაისი არა მხოლოდ მიზიდულობის კუთხით ხდება მიმზიდველი, არამედ უკვე აუცილებლობას წარმოადგენს, რომ ქუთაისში ჩამოვიდეს, იმიტომ რომ ქუთაისში ჩამოусვლელად ვერ წავა ღვინის მარანში, ვერ დააგემოვნოს იმეროჯიშის თქვათ ისეთ კარგ თუმცა ალბათ დამეთანხმები კარგი იქნებოდა ხომ ქუთაისი მხოლოდ გადაადგილების და ერთი ლოკაციიდან მეორედ მისასვლელად არ იყოს და უფრო მოისაზრებოდეს ლაშა. რას გეტყვი? უშუალოდ ქუთაისი იყოს მიზიდველი სიახლე და ნოვაცია. როგორც ქუთაისელისთვის საკმაოდ მტკივნეული თემა. აი თუნდაც აი რაინერის შემოსვლასთან დაკავშირებით ალბათ ყველამ ვიცით, რომ თბილისის და ბათუმის აეროპორტს ასე ვთქვათ, ტავი მეთვალყურეობს და ტავს გადასახადი უნდა გადაუხადოს ავიაკომპანიამ იმისთვის, რომ განახორციელოს ფრენებით თითოეულ მგზავრზე, ამის სუბსიდირებას ახდენს სახელმწიფო და ასე ვთქვათ, დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანია წაიყვანა თბილისის და ამით მოაშორა ქუთაისს. ქუთაისის აეროპორტის ხიბლის უდიდესი ნაწილი ამ შემთხვევაში რაც რეალიზება ხდება იმისი არის ის, რომ ქუთაისის აეროპორტს ასე ვთქვათ, არ უწევს რაიმე გადასახადების გადახდა ავიაკომპანიას და დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანია შეუძლია ბილეთი გაყიდოს თავის ფასში და არ დაამატოს მას დაუშვათ 35 და 40 евро. გარდა ამისა, ქუთაისი არ არის მხოლოდ ის, რომ იქ არის იაფი ასე ვთქვათ, აეროპორტი და იქ შეუძლია შემოსვლა. აქ არის ქუთაისი არის გეოპოლიტიკური მდებარეობით იდეალურ ადგილზე ტურიზმის გასავითარებლად. ქუთაისთან ყველაზე ახლოში არის ასე ვთქვათ ისტორიული ძეგლები, ის სანახაობები, იქნება ის ბუნებრივი, ასე ვთქვათ სათაფლია, პრომეთეს ღვინე, რავის ნავენახევი. აქ არის ახლოში შეგიძლია მარტივად შეგიძლია ქუთაისიდან წახვიდე სამთო კურორტებზე, ასევე შეგიძლია ქუთაისიდან სულ 2 საათში საზღვაო კურორტებზეც ჩასვლა, ანუ ქუთაისის მდებარეობა ყველანაირად უწყობს იმას ხელს, რომ ქუთაისი გახდეს საქართველოს ტურისტული ცენტრი. მაგრამ რეალურად რა ხდება? რეალურად ხდება ის, რომ ავიაკომპანია, რომელიც მხოლოდ ქუთაისში ოპერირებს, ასეთ ავიაკომპანიის ჟურნალში, რომელშიც არეკლამებს და ამაში თავისთავად ფულს ვიხდით ჩვენ, რომელიც არეკლამებს ქვეყნის ტურისტულ პოტენციალს, ხდება ბათუმის და თბილისის რეკლამები და არა ქუთაისის. ქალაქის, რომელშიც ჩადის ტურისტი, მივალთ. ესე ქალაქში, რომელშიც ჩამოდის ტურისტი, ჟურნალს გადაშლის და იქ არაფერი არ წერია, ასე ვთქვათ, ტურისტის, ხო, ქალაქის შესახებ. ამის შესახებ ხშირად გქონდა ასე ვთქვათ, გამოხმაურება სოციალურ ქსელში და აი ბოლო დროს მივახცეთ იმას, რომ შიგადაშიგ 1 ან 2 სტატია ქუთაისის შესახებაც შეგვხდება. თუმცა ეს სამწუხაროდ მხოლოდ ანუ რაზედაც გამომხულოთ ყურადღებას რაღაც მომენტალურად მცირედი იმ ნაწილს, რომ დაუშვათ რაღაც მოგცეს ხელჩასაჭიდი, რომ აი რაღაცა რო თქვით გაკეთდა, აი ეგეთნაირად და არა რეალისტურად. ანუ გამომდინარე იქედან, რომ ქალაქს ვერ ხედავ ქალაქის განვითარების, ტურისტული განვითარების არათუ გრძელვადიან, მოკლევადიან გეგმასაც ვერ ხედავ, ანუ იმ სტრატეგიას, რომელთაც ქალაქმა უნდა იფუნქციონიროს. ის, რომ ქუთაისი უნდა გახდეს ტურისტული ცენტრი. და ვის უბრალეულობა იკვეთება ლაშა? 2-3
სამი დღე მაინც უნდა გაჩერდეს ტურისტი, უნდა იყოს დაინტერესებული იმით, რომ ქუთაისში ავიღებთ მე სასტუმროს და აქედან გამომდინარე ქუთაისიდან ვივლი დავათვალიერებ იგივე გელათი მოწამეთა ხიბულში რაღაც საინტერესო ლაშას დამსახურებთ. ქუთაისში უნდა შევთავაზოთ ის რომ ტურისტი გაჩერდეს ქუთაისში როგორც ცენტრში და ქუთაისიდან მოახდინოს იმ ქალაქების იქნება, სოფლების იქნება, იმ სანახაობების დათვალიერება და ქუთაისი როგორც ცენტრი, სადაც შეუძლია საღამოს ჩამოვიდეს, გაერთოს, იყოს იქ ასე ვთქვათ, ღამის ცხოვრება, კლუბები, იყოს რაღაცა ფესტივალები, კონცერტები, ღონისძიებები, ანუ ქუთაისი უნდა იყოს ტურისტებისთვის მომხიბლავი რა. ახლა ბევრ ქალაქში სადაც ჩავდივართ, არ არის აუცილებელი, მაგათაც იტალიაში ხშირად მიწევს ჩასვლა და აი კომოსტა არის ერთ-ერთი ულამაზესი და არა მხოლოდ კომოსტა, ძალიან ბევრი ტბები აქვს. აი მილანში დავბანაკდები და მილანიდან მივდივარ შემდეგ, იმიტომ რომ მარტივია რა 5 ევროდ. ვიყიდი ბილეთს და 5 ევროდ შემიძლია ჩავიდე, იქ დავისვენო ასე რომ ვთქვათ და მე შემდეგ უკვე საღამოს კიდე უკან დაბრუნდე რა. მე დავუშვათ მინდა სხვა რაღაცის ნახვა კიდე მილანიდან წავალ და ანუ მილანიდან შეგიძლია ასე რომ ვთქვათ, როგორც ცენტრიდან, თორემ აი უშუალოდ მილანში ტურისტული სანახაობები აი ძალიან ბევრია, მაგალითად როგორც ვენეციაშია, როგორც რომშია და როგორც ფლორენციაშია, იმდენი შეიძლება არ იყოს, მაგრამ მილანს იმდენად კარგი მდებარეობა აქვს, კარგად ითვისებს ამას. თვითონ ქალაქის მოწყობიდან გამომდინარე ის რომ ინფრასტრუქტურა უმაღლეს დონეზე არის აყვანილი და ყველგან შეგიძლია ყველა ცენტრში რომელიც არის მილანის გარშემო მარტივად მიხვიდე. აი ესეთი მოდელი გვინდა, ახლა მილანი შეიძლება არ იყოს, აი მაგალითად იმიტომ რომ ბევრი სხვა განვითარების პერსპექტივაა და ქუთაისის თავარი განვითარების პერსპექტივას მე ვხედავ ტურიზმის ცენტრობაში. მადლობთ ლაშა და როგორ უნდა გახდეს ქუთაისი ტურიზმის ცენტრი და ვისი ბრალეულობა იკვეთება იმ პრობლემებზე რაც ლაშა მისაუბრა. მეორე ლაშა. ან თავიდან დავიწყებ ამ თემის განშლით, ხო, არ ხდება ქუთაისის სწორად პოზიცირება. მოდი ამაზე შევთანხმდეთ და რასაც ლაშა. ვის მიერ უნდა მოხდეს პოზიცირება? მოდი მივიდეთ, ხო? კი, ხო, ანუ ვისაც აბარია ქუთაისში ტურიზმის განვითარების პოლიტიკა, ხო? სახელმწიფო სტრუქტურა არის ის ორგანიზაცია, რომელზეც ახლა ვისაუბრეთ და ახლა მინდა გავიმეორე. თუმცა ძალიან კარგი თანამშრომლები მუშაობენ, განსაკუთრებით ფრონტალურ ნაწილში, რომლებიც ტურისტებთან უშუალოდ შეხებაში არიან და ასე ვთქვათ, იღვრებიან იმ ტურისტების ინფორმირებაში, ინფორმაციის მიწოდებაში და ძალიან მაგარი სტაფი ყავთ, მაგრამ არის გარკვეული ჩავარდნები, რომელზეც არ მინდა ახლა საუბარი და მე დანარჩენ გადაცემებში ვისაუბრებ. ქუთაისის სწორად პოზიცია უნდა მოხდეს შემდეგნაირად, რომ ქუთაისი არის ყველაფერთან ახლოს. რაღაც სლოგანი ამოსაფიქრებელი ამის. გარკვეული, ასე ვთქვათ, ვიზუალური მხარდაჭერაც არის საჭირო, რომ ქუთაისი უნდა იყოს ცენტრალურ ნაწილში და დაახლოებითი, ასე ვთქვათ, მანძილი და საათები იყოს ყველა მიმართულებაზე, რომ ტურისტმა ადვილად აღიქვას ქუთაისის მნიშვნელობა და ქუთაისში ღამის გათების აუცილებლობაზე, ასე ვთქვათ, უკვე ჩამოფრენამდე იფიქროს. რომ იმიტომ რომ ქუთაისში თუ მოხდება, ქუთაისიდან უკვე 20 წუთში, 10 წუთში უკვე ექსკურსიაზე ობიექტი არის და არ წევს 2 ან 3 საათი გზავრობა იმისთვის, რომ გარკვეულ ობიექტებზე მოხვდეს. ამ პრობლემებზე საუბრობთ გასულ სეზონში და იგივე პრობლემებზე არის, ანუ თქვენ შეგიძლიათ გამოკითხვას ჩაატაროთ ქალაქში ჩამოსული ტურისტებისთან დაკავშირებით და კითხოთ მათ, ანუ ქუთაის რასთან ასოცირდება მათთვის, რა არის, რატომ ჩამოვიდეთ ქუთაისში, ანუ პრიორიტეტი ჩემის აზრით ამ მიმართულებით უნდა მივმართოთ ისრები, რომ ქუთაისის როგორც ცენტრალური ნაწილის მნიშვნელობას გავუსვათ ხაზი, რომ ტურისტმა უკვე იფიქროს, რომ 2 საათი გზავრობაში კი არ დაკარგოს პირიქით. ქუთაისში ჩამოვიდეს და უკვე 10 წუთში, 20 წუთში უკვე ობიექტებზე გავიდნენ და ეს დრო მათთვის გამოიყენონ. ფიქრობ, რომ ანუ ეს პერიოდი, საფულის პერიოდიც ახლა მაგ კუთხით დაკარგული აღმოჩნდა. კი, რა თქმა უნდა, დაკარგულია, პლუს ამას დამატებული ის რეკონსტრუქცია, ხო, გზების, რომელმაც ძალიან დააზარა ზოგადად ქუთაისში. თუმცა აუცილებელი იყო, მაგრამ პერიოდი იყო არასწორად შერჩეული და ის ძველი მიდგომა, რომ როცა ხალხია ქალაქიდან გასული ზაფხულში ისვენებს და მაშინ უნდა ჩატარდეს რეკონსტრუქცია, იმისთვის რომ ადგილობრივი მოსახლეობა არ შეწყვეტეს, ხო? ახლა ჩვენ უკვე სხვა ეს რაღაც დაგვიდგა ამ ტურიზმის განვითარებამ, გამოიწვია ეს, რომ უკვე ბევრი ადამიანი უცხოელი ზაფხულის განმავლობაში მოდის ქუთაისში და ის ძველი მიდგომა, რომ ზაფხულში ხალხი არაა და მოდი ახლა ჩავატაროთ გზების რეკონსტრუქცია, უკვე აღარ არის, ხო, წინააღმდეგობაში მოდის და პრიორიტეტი არის უკვე შესაძლებელი, მე ვხვდით პერიოდი ამ რეკონსტრუქციის. თუმცა რაც გაკეთდა, რაც ახლა მე ვხედავ, მშვენიერი არის. მოწონებას იმსახურებს, განსაკუთრებით ტროტუარები, არა მარტო
ფერადი რო არის იმის გამო კი არა, რომელიც ასევე კარგი არის, რა თქმა უნდა. არამედ გარკვეული პანდუსის ტიპის გადასასვლელებით, რომელიცაც ევროპაში მოგზაურობის დროს მიოცნებია კიდეც რო ქუთაისშიც რო ყოფილებოდა. ესე აგიხდა ოცნება. ნუ შეიძლება ითქვას, ხო, ამ კუთხით თუ შევხედოთ, ხო, რაც არის კარგი უნდა აღვნიშნოთ, რაც არ არის ცუდი, უნდა თქვათ ცუდიც. უნდა შეგვეძლოს კარგის და ცუდის გარჩევა და დაფასება, ხო? კი და იმედია შესაბამისად ვიმოქმედეთ მომავალშიც. არ არსებობს ქუთაისში ყარად განსაზღვრული განვითარების გეგმა. ანუ რა უნდა ქალაქს რომ გახდეს იმისთვის საინტერესო კიდევ უფრო ტურისტებისთვის ქალაქი. არ არსებობს. ანუ რისი ატრაქციის განვითარება არის საჭირო იმისთვის რომ თქვა ტურისტი რომ დარჩება და არსად არ უნდა გასვლა, აი ქალაქში რითი უნდა დაკავდეს, ხო? აი მაგათაც ის კერძო საკუთრება როგორც ვიცი კორის პარკში და იმას სახელმწიფო სფეროებს ვერ მოთხოვთ. მაგრამ რაღაც ამ კუთხით წახალისების თემას შესაძლებელი არის რომ კერძო საკუთრემ გარკვეული ატრაქციებიც დაამატოს, უფრო მეტი ხიბლი შემატოს იქ ასე რომ თქვა ტურისტების ასვლას და უფრო საინტერესო გახდეს ვიდრე ეხლა არის, იმიტომ რომ რაც იყო 10-15 წლის წინ იგივე ატრაქციებით, იგივე სერვისით არის მოკლედ ეს. ანუ საერთო ჯამში ესეთი რაღაც პატარა ჩავარდნები იწვევს ტურისტების იმედგაცრუებას, რომ ну ხო, არაფერი არ ყოფილა ამ ქალაქში. ანუ არ იყო ამ კუთხით ლაშა ეს ერთი მაგალითი ვისი გაკეთებად შეიძლება მარტივად, ასე რომ ვთქვა და რაც თანხმებთან არ იქნება დაკავშირებული, მე შემიძლია მოვიყვანო. სულ ახლახანს ხდება პოსტი, რომ ქუთაისში 60 ახალი ავტობუსი შემოდის და შეიძლება ამ 60 ავტობუსიდან 3-4 ავტობუსის გამოყოფა, რომელიც აი როგორც ევროპის დიდ ქალაქებში არის, აი hop-on-hop-off-ი რო არის, აი დაახლოებით ეგეთი, ანუ ექნება რამოდენიმე გაჩერება ტურისტულ ობიექტზე, ეს ავტობუსი ივლის შემოდის, არ არის აუცილებელი რომ მარინდავანის ქალაქში არის, ქალაქის შემოგარენში, მაგალითად, რო დაიწყოს სადგურიდან რო დაიწყოს შემოვლა, რომ მოიაროს დაუშვათ ბაგრატი, მოწამეთა, გელათი, წამოვიდეს მერე სათაფლიაზე, პრომეთესკომში, ანუ ქალაქის ახლოში რაც არის ტურისტული ობიექტები, აი ამ ობიექტებს რო ჩამოუვაროს. იყიდებოდეს რაიმე აი ტურისტულ ცენტრში ერთი ბილეთი, აეროპორტში იყიდებოდეს ერთი ბილეთი, რომელიც დაუშვა, პირობით ადაღებული, ღირდეს დაუშვათ 10 ევრო, ხო? ამ 10 ევროს რო აიღებს და რამოდენიმე ავტობუსი რო ივლის ასე რომ თქვა ამ ტურისტულ ობიექტებში ტურისტი ეცოდინება რომ ამა და ამ საათზე ესა და ეს ავტობუსი იქნება და სხვადასხვა ავტობუსებში აი მაგათ თუ იქნება 4-5 ავტობუსი ხო ნებისმიერ ავტობუსში შეიძლება ამ ბილეთით ასვლა დაუშვათ 2 დღის მანძილზე ან 3 დღის მანძილზე როცა უკვე 3 დღიანი ბარათი აქვს ხო ნაკიდი შეიძლება ყველამ არ გამოიყენოს ყველა ობიექტი არ დაათვალიეროს მაგრამ ანუ ძალიან კარგად მუშაობს რა როგორც წესი ევროპის ქალაქებში ავა ერთ ობიექტზე დაათვალიერებს ამ დროს ეს ავტობუსი წავა მაგრამ სამაგიეროდ მეორე ავტობუსი მოვა, იმ ავტობუსით წამოვა. აქედან გამომდინარე, ანუ არ ჭირდება ეს დიდი ხარჯი არ აქვს და კიდე ამ ავტობუსში შეიძლება ეგეთ რაღაც გაკეთება როგორც სხვაგან არის, რომ იყოს ასე რომ ვთქვათ კურსასმენები, რომელშიც სხვადასხვა ენაზე კონკრეტულ ობიექტს, რომელსაც უახლოვდება, გიყვებოდეს, ასე რომ ვთქვათ, ამ ობიექტის შესახებ. არ დაჯდება ეს. აქვს გაჟღერებული მათთვისაც ხელეწიფება იმ პრობლემის მოგება. მე არ მქონია ამის შესაძლებლობა, რომ ასე ინიციატივით, ანუ ინვესტორთან გავსაუბრობდე, თუმცა თუ არის ქალაქში ასე ვთქვათ, იმისთვის საუბარო მოგვისმინონ იმ ორგანიზაციებს, რომელსაც ტურისტთან შეხება გვაქვს და მოისმინონ ჩვენი აზრი, როგორ ხედავთ ქალაქის ტურისტულ განვითარებას, ასე ვთქვათ, რეკომენდაციის დონეზეც არა, უბრალოდ ჩვენი მოსაზრებები რომ მოიცავს. თუ საჭირო იქნება რეკომენდაციის დონეზეც, თუ საჭიროა პროექტსაც გავაკეთებთ, არც მაგაში არ არის პრობლემა. ანუ თუ თვლიან რომ კარგი იქნება, რომ ქვემოდან ასე ვთქვათ, ჩვენ მოთხოვნები, ჩვენი გამოცდილება გაუზიაროთ, რა ვიცი, მე პირადად ამისთვის ადავარ დარწმუნებული ვარ. ლაშაც იგივე აზია და ბევრი სხვა ორგანიზაცია, რომელიც ამ სფეროში არის დასაქმებული, ეს ჩვენს ინტერესებშიც შედის, ჩვენთვის როგორც ქუთაისელების ინტერესში შედის, იმიტომ რომ ყველას ასე ვთქვათ, რაღაც კუთხით გული შევკტივა, რომ იმიტომ რომ ქალაქი ვერ მიდის პროგრესის მხარეს, ხო? ანუ ვერ ვითარდება ისეთი ტემპით, როგორიც ჩვენ გვინდა, პირიქით უფრო ახლა თუ ბოლო წლების მოვლენებს შევხედავთ, ქალაქს რომელსაც ჰქონდა იმის შესაძლებლობა და ფაქტიურად იყო კიდევაც საპარლამენტო დედაქალაქი, რომელსაც ფიქრობდით, რომ კიდე გადმოვიდოდა რაღაც ინსტიტუციები, რომლებიც ქალაქს განავითარებდნენ, ანუ ეს ფაქტიურად მოგვაკლდა, თან მოგვაკლდა, რა ვიცი, ჩემი აზრით ისე რომ არ ვკითხეს როგორ იქნებოდა კარგი და არც როგორც გადმოტანა არ ვკითხეს. როგორ ფიქრობ ამ შემთხვევაში, რამდენად გახდება ტექნოლოგიური უნივერსიტეტი, როცა ტექნოლოგიური უნივერსიტეტი პარლამენტის გადატანაზე. მოდი ახლა პირდაპირ ვთქვათ, რომ როგორც ფაქტი არის,
უკვე ფაქტის სახეზე შეგვიძლია ვთქვა, რაც მოგვაწოდეს ინფორმაცია, რაღაც 60,000-იანი უნივერსიტეტი იქნება, ეს ისედაც არ არის რეალისტური იყო და ოდნავ მაინც ვინც არის ჩახედული ამ საქმეში, ყველასთვის ნათელი იყო, რომ ქუთაისში არ და ვერ შეიძლება იყოს 60,000-იანი უნივერსიტეტი, იმიტომ რომ ფიზიკურად არ არის ამდენი სტუდენტი არა მხოლოდ ქუთაისში, არამედ იმერეთში, რომელიც ქუთაისში გაჩერდება. კერძო ბიზნესი იყო უნივერსიტეტები თბილისში, რომლებიც არის ძირითადად და კერძო ბიზნეს ვერ აიძულებ იმას, რომ ქუთაისში ადექიდა გამოიტანეო. აი აბსურდია იმაზე საუბარი, რომ ჯავახიშვილის მხელა ტრადიციების უნივერსიტეტის სტუდენტს უთხრა, რომ ადექიდა ქუთაისში წადიო, გამორიცხულია და ვერც ჯავახიშვილს და ვერც იგივე ტექნოლოგიურ უნივერსიტეტს ვერ იმას გადმოიყვან. ხო და გამომდინარე აი საიდან შეიძლება რო იყოს, ხო ელემენტარულად 60,000 სტუდენტი. ახლა უკვე გვეუბნებიან, რომ 60,000 სტუდენტზე არ არისო საუბარი. ნუ აი ეს ქალაქისთვის ტკივნეული თემა არის. მე პირადად მოტყუებულად ვცნობ თავს, იმიტომ რომ განა იმიტომ რომ ჩავთვალე რომ ეს სიმართლე იქნებოდა, არა, ჩამითვლია სიმართლე, უბრალოდ ჩემს თანაქალაქელებს, ასე რომ თქვა, ამშვიდობდნენ იმით, რომ კი მართალია ჩვენ პარლამენტი მიგვაქვს და რაღაც სამთავრობო სტრუქტურები, მაგრამ ქალაქში გექნებათ უნივერსიტეტი. მივესალმები, რა თქმა უნდა, ქუთაისი რო იყოს საუნივერსიტეტო ქალაქი, მაგრამ საუნივერსიტეტო ქალაქს ბევრი სხვა რაღაც ჭირდება, ეგრე არ არის მარტივად რომ უნივერსიტეტი ავაშენოთ, თუნდაც იყოს 60,000-იანი არ შენდება ეგეთი. ლაშა, მე ვფიქრობ, არ არის ეგრე მარტივი, უნდა იყოს მინიმუმ ინფრასტრუქტურა უნდა იყოს მოწყობილი იმისთვის, რომ სტუდენტს მოუნდეს ქუთაისში ჩამოსვლა და აქ სწავლა, ხო? არ მოუნდება თბილისიდან ახალგაზრდა ადამიანს, რომელიც განვითარებას ეძლევს, რა თქმა უნდა, ფართო ასპარეზს ეძლევს, ამ მოცემულობით ქუთაისში ჩასვლა არ მოუნდება. მადლობთ ლაშა და სამწუხაროდ ამჯერად უნდა დაგემშვიდობოთ, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ ლაშა თქვენს გვეწვევით მომავალში საინტერესოა თქვენი მოსმენა. ინფოტურები გამახსენდა, რომ ძალიან საინტერესო იყო და კარგად აფასებდნენ. ჩვენი სტუმრები ინფოტურებს თუ ექნება თავის გაგრძელება, ვიჭერ დაგემშვიდობთ. კი ბატონო, ეხლა ასო მოკლე პერიოდში გეკმოთ ახალ ლოკაციაზე გასვლას, ახალ მიმართულებაზე გასვლას და მომავალ გადაცემაში იმედია რაღაც ხელჩასაწვდი ინფორმაცია გვექნება. ასევე ქალაქში არის ახალი სერვისი გაჩენილი, მოკლედ ამაზეც მინდა რომ გესაუბროთ, მაგრამ ახალ გადაცემებზე მინდა გადავიტანეს ინფორმაცია ყველაფერი და იმედი მაქვს რომ კარგი სეზონი გამოგივა და მადლობა ყველას ვინც გვიყურებდა აქამდე წინა სეზონზე, მადლობა ყველას ვინც აწინ შემოგვიერთებოდა იქნება ჩვენი მაყურებელი და უბრალოდ რაღაც კითხვები იყო ამ გადაცემასთან დაკავშირებით. ეს გადაცემა არის პირადად ნანას ასე ვთქვათ მოფიქრებული და ჩვენი შეგვიძლია ვთქვათ თუ მომცემლებას რომ საერთო გადაცემა, სადაც ეს არ არის მხოლოდ ჩემზე გადაცემა ან ზოგადად რაღაც კონკრეტულ ადამიანებზე გადაცემა. ეს არის გადაცემა, სადაც ჩვენ გაგაცნოთ ახალ ადამიანებს, რომლებიც თავიანთ კარგ საქმეს ტურიზმში აკეთებენ, მაგრამ არ ჩანან და უბრალოდ მინდა რომ გვინდა რომ ეს ხალხი მოვიყვანოთ, გაგაცნოთ, თავიანთ გამოცდილებები გაგიზიაროთ და გახდეთ თქვენთვის მაგალითები იმისთვის, რომ ხვალ და ზეგ თქვენ შემოგვიერთეთ ამ ძალიან კარგ საქმეში, რასაც ქვია ტურიზმის განვითარება. და მცირეოდენი წვლილი შეიტანონ, ხო, ვისაც როგორც ხელეწიფება. ლაშება. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ, წარმატებებს ვუსურვებ მილანს. და დავიტოვებ იმედს, რომ ვისაუბროთ მომავალ გადაცემაში როგორც ტურიზმზე, ასევე ფეხბურთზე და სხვა მეტად საჭიროებო საკითხებზე. დიდი მადლობა ბიჭებო, ბედნიერ დღეს გისურვებ, ლაშა, ანუ მომდევნო ხუთშაბათს უფრო მეტად პოზიტიური გადაცემა გამოგვივა. ავწევთ პოზიტივს. დაგემშვიდობებით ამ დროისათვის და ბედნიერ დღეს გისურვებთ ნახვამდის. ძვირფასო ტელემაყურებლობა, უნდა შევისუნოთ რამოდენიმე წუთით გადაცემის მეორე ნაწილშიც, ასევე ხალხმრავლობა საინტერესო სტუმრები გვყავს, არც მეტი და არც ნაკლები, როგორც საქართველოში, ასევე მის ფარგლებს გარეთ ზედმეტად ცნობილი მკლავჭიდელები შემოგვიერთდება. გადაცემის სტუმრებს კიდევ ერთხელ შეგახსენებთ ლაშა ბერეკაშვილი, ახალგაზრდა გიდების ასოციაციის თავმჯდომარე და იქვე ლაშა მურუსიძე, Cheap Flight-ის იაფი ფრენების დამფუძნებელი. ლაშას მინდა ძალიან ბევრი წარმატება ვუსურვო, მისი რეკომენდაციები გაითვალისწინოთ და ალბათ თუ დამატებითი შეკითხვები გაუჩნდებათ, შეუძლიათ მოგმართონ, ხო? რეკომენდაციები აბსოლუტურად უფასოა, მთავარია თქვენს ბიუჯეტს მოერგოს შემოთავაზებები და შესაბამისად იფრინოთ და ესე რომ ვთქვათ, ახალი ლოკაციები ნახოთ, აღმოაჩინოთ და სხვათა შორის შერეკილები უნდა მიმოვიხილო, იქვე ფრენაზე გამახსენდა, ასე რომ ბედნიერ დღეს გისურვებთ ბიჭებო და რამოდენიმე წუთში როგორც აღნიშნეს, სტუმრებთან ერთად დაგიბრუნდებით დროებით.